ქუთაისი საერთაშორისო აეროპორტი მგზავრების რაოდენობის ზრდით ევროპაში მეორე ადგილზეა. ევროპის აეროპორტების საერთაშორისო საბჭოს მონაცემებით გასულ წელს საქართველოს აეროპორტები 5 მილიონ მგზავრზე მეტს მოემსახურა, რაც 2018 წელთან შედარებით 2% მეტია. 2012 წელს გახსნილი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი მგზავრების რაოდენობის მაჩვენებლით ევროპაში მეორეა. ქვეყანაში საჰაერო გზით შემოსული ტურისტების 10% უპირატესობას სწორედ ქუთაისს ანიჭებს. ისინი ამბობენ, რომ ამის მიზეზი კომფორტია, როგორც ფინანსური, ასევე სერვისის თვალსაზრისით. საქართველოში მშვიდად ვარ. აქ მოხვედრის ბევრი გზა არსებობს, თუმცა ქუთაისის აეროპორტი ჩემთვის ყველაზე კომფორტული და იაფია. ახლა მესტიაში მიმდივარ და ქუთაისის აეროპორტზე არჩევანის გაკეთების ერთ-ერთი მიზეზი ესეც არის. ქუთაისი პირველ რიგში იმიტომ შევარჩიე, რომ იაფია. თან თბილისთან შედარებით უფრო ხელსაყრელი მდებარეობა აქვს ტურისტებისთვის. ევროპის აეროპორტების საერთაშორისო საბჭოს მონაცემებით ქუთაისის აეროპორტს მეოთხე კატეგორიაში მხოლოდ ჩრდილოეთ მაკედონიის აეროპორტი ოჰრიდი უსწრებს. აეროპორტების გაერთიანებაში აცხადებენ, რომ ეს პოლიტიკის შედეგია და არსებული ტრენდი შესანარჩუნებლად მუშაობა გრძელდება. ეს არის იმ სწორი პოლიტიკის შედეგი, რომლითაც ჩვენ ვიწვევთ low-cost-er ავიაკომპანიებს ჩვენს აეროპორტში. Low-cost-er კომპანიების მეშვეობით ვატარებთ ძალიან აქტიურ კამპანიას. მომავალშიც ეს ტრენდი გვექნება შენარჩუნებული. 2019 წელს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი წინა წელთან შედარებით 41.6% მეტ ვიზიტორს მოემსახურა. ჯამში ეს თითქმის 900,000 ტურისტად შეფასდა. ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს ტენდენცია როგორც ტურიზმზე, ასევე ქვეყნის მთლიან ეკონომიკაზეც დადებითად დაისახება. ძალიან საპატიოა, რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი, რომელიც სახელმწიფოს მენეჯმენტის ქვეშ რჩება, ასე ვთქვათ, არის ესეთი წარმატებული. მართლა ძალიან მაღალი არის ტემპი ზრდის მგზავრთნაკადის და ამას ხელი შეუწყო ჩვენმა პოლიტიკამ, მათ შორის დაბალბიუჯეტიანი კომპანიების შემოყვანის და არსებული დაბალბიუჯეტიანი კომპანიების ფრენების გაფართოვების თვალსაზრისით. თქვენ იცით, რომ რაინერი შემოვიყვანეთ 2019 წელს, ვიზეერმა პრაქტიკულად გაორმაგა თავისი პირდაპირი ფრენები ევროპისკენ და ეს არის სწორედ აი ამის შედეგი. გვაქვს სწორი სტრატეგია, რომ კიდევ უფრო მეტად დივერსიფიცირებული გავხადოთ პირდაპირი საჰაერო მიმოსვლების სხვადასხვა ქვეყნებთან, სხვადასხვა სტრატეგიულ ბაზრებთან, რომელიც ხელს უწყობს ტურიზმის განვითარებას, ისევე როგორც ჩვენი ქვეყნის მოგზაურობის, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების მოგზაურობას და შესაბამისად ეს აღიარება ნიშნავს იმას, რომ ქუთაისის აეროპორტი ძალიან დიდი და ძალიან მასშტაბური ტემპებით ვითარდება. ქუთაისის აეროპორტს მალე ახალი ტერმინალი დაემატება. სარემონტო სამუშაოები უკვე მიმდინარეობს და სავარაუდოდ მიმდინარე წლის სექტემბერში უნდა დასრულდეს.